ამიტომ არის საყოველთაო დემოკრატია პრობლემა. უცოდინრებს, უქონლებს, მათხოვრებს ხმის უფლება არასდროს არ ქონიათ მე-20 საუკუნემდე. ის ჰქონდათ მესაკუთრეებს, იმ ხალხს, რომელსაც ევალებოდა აზროვნება, რომელიც განაპირობებდა საზოგადოების პროგრესს. და როცა მათხოვრებს მივეცეთ ხმის უფლება, რომელსაც არასდროს არაფერზე არ უფიქრიათ გარდა იმისა, როგორ შეჯდნენ, რამე სუბსიდიაზე, როგორ წოვონ რაღაც ბიუჯეტი, როგორ იმათხოვრონ უფრო ეფექტურად სახელმწიფოსგან. ყველაფერი წავიდა მათხოვრების შუაზე. არა საქმიანი ადამიანების შუაზე, არამედ მათხოვრების შუაზე და სინამდვილეში ჩვენს მომავალს მათხოვრები განკარგავენ. ხმით მოსყიდული ადამიანები, რომლებიც ფულს ითხოვენ ხმაში, მათხოვრების ეს კატეგორია. მეორე დამსახურებული ვიღაცა მოღვაწეები, რაღაცა დარგის, რომლებიც სინამდვილეში საკუთარ პროდუქტს ვერ ყიდიან და მათხოვრობით ირჩენენ ფულს. ბიუროკრატიის რაღაცა კატეგორია, რომლის მომსახურება არავის არაფერში არ ჭირდება, დასაქმებულია, იმიტომ რომ შიმშილით არ მოკვდეს. დასაქმებულია თან, იმიტომ რომ თავი ვაგრძნობინოთ ღირსეულ ადამიანად. უბრალოდ დათვალეთ ამ ადამიანთა ციფრი და მიხვდებით ზოგადად რამდენი არიან ისინი არჩევნებზე და მიხვდებით რომ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას იღებენ ქვეყნის მართვაზე, სწორზე და არასწორზე იღებენ მათხოვრები და მათხოვრები ვის ირჩევენ? მილიონერებს, რომლებიც უბრალოდ კაპიკებს უგდებენ. შედო ხატაკი საზოგადოება არ იყო და უბრალოდ როგორც მათხოვარისი არ უყურებდე სამყაროს, სხვანაირად არჩევდი და არა იმითი 200 ლარი და 300 ლარი გადაგიხადა საჯარო სამსახურში დაგასაქმა, მაგრამ როცა ასეთი ხატაკია საზოგადოება, შენ მას ვერ გაამტყუნებ. როცა მათხოვარს მიცემ ხმის უფლებას, შენ ვერ გაამტყუნებ, რატო აირჩი გააკეთა არასწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მისი საქმე არ არის. და როცა საქმიანი ადამიანები წყვიტავენ რაღაც საქმეს, საქმიანი ადამიანები არ უყურებენ მათხოვრის მენტალიტეტით სამყაროს.